დღეს გავიარეთ კომისია გამგებლის კანდიდატებმა შესარჩევი კომისია. ყველა შემთხვევაში ბორჯომის რაიონს ეყოლება ახალი გამგებელი და ეს გამგებელი იქნება დარწმუნებული ვარ უკეთესი და ბევრად უკეთესი და საუკეთესო ასე ვთქვათ, ვიდრე დღეს აყავს რაიონს. ამბობ ჩემს პოზიციას, ჩემს ხალხს. თვითონ კონკურსის გამოცხადება მოხდა ზეწოლების შედეგად. ანუ საკრებულოზე განხორციელდა ზეწოლები. ჩემზე არა, შესაბამისად მე ბოლომდე ვინარჩუნებდი იმ პოზიციას, აპოზიციას ვქონდა. რაც შეეხება თავისთავად კონკურსის გამოცხადებას, კონკურსის გამოცხადება არ იყო ესე თქვა სავალდებულო ნორმა. ეს კი წერია კანონში, მაგრამ სავალდებულო ნორმა არ არის. შეგვიძლია გამოაცხადოთ კონკურსი, შეგვიძლია არ გამოაცხადოთ კონკურსი. წლის ბოლომდე ჩვენ შეიძლება გვყავდეს არა კონკურსის წესი დანიშნული თანამდებობის პირები. ეს სხვა რაიონებში, სხვა მუნიციპალიტეტებში ძალიან ბევრი გამგებელი, ძალიან დიდი რაოდენობით, თითქმის უყველა, რამდენიმეს გამოკლებით, არის სწორედ მომავლობის შესრულება. აგარ არ აღმოჩნდა კონკურსის წესი დანიშნული გამგებელი. ჩვენ გულისხმობთ, რომ კონკურსმა შეიძლება დაძაბოს სიტუაცია. და დაძაბა კიდევ ეს რაიონში სიტუაცია. ეხლა რა თქმა უნდა, ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენ, რომ ეს დაძაბულობა გადავიდეს ნორმალურ უთეთოებში. ქულათა უმრავლესობა 36 ქულა მიენიჭა ერთ-ერთ კონკურსანტს, ეს არის დიმიტრი ბერიძე, რომელიც კენჭისყრითაც გამოცხადდა უკვე გამარჯვებულად. კენჭისყრის დროს სხდომას ესწრებოდა 9 წევრი კომისიის, აქედან 8 მხარი დაუჭირა დიმიტრი ბერიძის კანდიდატურას, რათა იგი მომდევნო საკრებულოს სხდომაზე წარდგენილი იქნას როგორც გამგებლობის კანდიდატი. ერთი იყო წინააღმდეგი, დააფიქსირა უარყოფითი ხმა. 22 მარტს უკვე საკრებულოს თავმჯდომარის ბრძანებით დანიშნულია საკრებულოს რიგარეშე სხდომა, გამოქვეყნებულია დღის წესრიგი. ერთ-ერთი საკითხი არის ორგანიზაციული საკითხი. საკრებულოს თავმჯდომარის მიერ მოხდება ბატონი დიმიტრი ბერიძის კანდიდატურის წარდგენა საკრებულოზე, რათა მიიღოს საკრებულოდან თანხმობა მის გამგებლის თანამდებობაზე დასანიშნად. ის შემთხვევაში მე თუ საკრებულოს წარდგენის შემდეგ საკრებულო ნახევარზე მეტად ხარი დამიჭირა და ამირჩიეს ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგებლად, პირველ რიგში აუცილებლად დავინტერესდები სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობით. ეს ხალხი, რომელიც დაუსახლებელი არიან, აუცილებლად ცივი მეწარმეებს ხელ შეუწყო და განვითარდნენ და ეს ხალხი დაასაქმონ. სოფლის მეურნეობი დავინტერესდები, ის კოორდინაცია აუცილებელია, რომელიც სოფლის მეურნეობაში დასაქმებული ხალხისა და ბანკთა შორის არსებობს, იმიტომ რომ სუბსიდიები გაიცემა აწი, ფონდი ჩამოყალიბდება, რომელიც დააფინანსებს ბანკებს, და ეს კოორდინაცია აუცილებელია, რომ ხალხსა და უბრალოდ სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ ხალხსა და ბანკ შორის გააზრებულად მოხდეს ამ პროგრამის ამოქმედება. რაც შეეხება ტურიზმსა დაკავშირებით მინდა ვთქვა, თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ უამრავი სანატორიუმი არსებობდა, 30-ზე მეტი სანატორიუმი არსებობდა, აუცილებელია ინვესტიციების მოზიდვა, ინვესტორების მოზიდვა, ამაზე ძალიან ბევრია სამუშაო, უნდა გავაკეთოთ პროექტები, შედგეს გამოკვლევა, მოხდეს გამოკვლევა ამ ტურისტული ცენტრების და რიგი ღონისძიებები უნდა ჩატარდეს, რომ განვითარდეს ტურიზმის ხრივ სიტუაცია და აღმავლობდეს ტურიზმის დონე.